Irakli Gharibashvilis gadadgoma mtavali tema Gorshits. Am sakitqze shepasebebs adgilobrivi khelisuflebis da opozitsiuri partiebis tsarmomadgenlebi aketeben. Urat sheigeba premieris gadadgomas mets rogorc tken gushin shevitqve isem sainformatsio sazhualebebi televizis. Televizit da patuyutsets. Premieris გადაწყვეტილებას ორი წელიწადი გახლავთ ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერი იყო ამდა წარმატებული პრემიერ-მინისტრი და მიიღო გადაწყვეტილება გადადგომის შესახებ ესე რომ გადაწყვიტა ალბათ ასეა საჭირო რომ თვითონ ძალიან გულისხმიერი და ღირსეული პიროვნება იყო მე როგორც ვიცნობი და მე რა ურთიერთობაც ჰქონია 24 ნოემბერს ეროვნული პრემიი დამაჯილდო და მაშინ შევხვდი ადრეც ჰქონდა შეხვედრა და ძალიან გულთადი და ესეთ შტაბილება დატოვა ჩემი მაგრამ ალბათ საქმეს ასე ჭირდება და რაც ქვეყანაში ჭირდება ის უნდა გავაკეთო დიდი ხნის მანძილზე იყო საუბარი რომ ბიძინე ივანიშვილი განახორციელებდა რიგწვლილებებს მთავრობაში აქედან გამომდინარე გასაკვირი არ არის და არც კონდა არჩევანი უკვე ყოფილ პრემიერს წავიდოდა თუ არ წავიდოდა როგორც იგი იქნა დანიშნული ასევე მან მისცა გადადგომის სახე ამ ყველაფერს და ვფიქრობ რომ დიდი არაფერი არ შეიცვლება ხო კანაში ერთი წლის განმავლობაში